ოროსანაწოდებული სტუდენტები პრეზიდენტის სტიპენდიანტები აღმოჩნდნენ. მიხეილ სააკაშვილმა სტატუს შეჩერებულ სტუდენტებს ცოდნა დაუწუნა და ოროსნებად მოიხსენია. საინიციატივო ჯგუფში, რომელიც უკვე 2 თვეზე მეტია საპროტესტო აქციებს აწყობს, წარჩინებული სტუდენტებიც არიან. დღეს მათ ჟურნალისტებს ნიშნების ფურცელი და ის ბარათები წარუდგინეს, რომელზეც პრეზიდენტის სტიპენდია ერიცხებათ. აგი წარჩინებული სტუდენტი ვარ, ფაქტის სახეზეა, აგი 91-დან ასკოლამდე აუს ყველა აბსოლუტურად. სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფის წევრები, რომლებიც პრეზიდენტმა ოროსნებად მოიხსენია, პრეზიდენტის სტიპენდიანტები აღმოჩნდნენ. ქვეყნის პირველი პირი იძახის, თურმე ჩვენ ვართ ოროსნები, ოდესაც აი ფაქტი, სადაც მე პირადად ვიღებ სტიპენდიას, რომელიც ჩემი შრომის შედეგია. მიხეილ სააკაშვილმა ოროსან სტუდენტებზე ბათუმში სტუდენტების წინაშე სიტყვით გამოსვლისას ისაუბრა. მას სტუდენტთა იმ ჯგუფს, რომელიც სწავლის გადასახადს აპროტესტებს, ოროსნები უწოდა. დღეს ოროსნები როცა ითხოვენ რომ ყველაფერი დაგვიფინანსეს ისაც, ნუ რას უკაცრავად? ისწავლეთ, მაგრამ გაქვთ შანსი რომ დაფინანსეთ. თუ არ ისწავლეთ, საერთოდ რას ვისწავლებთ? ხო, არის გადასახადი, მაშინ წადით ხოლმე გააკეთეთ, ხო? პრეზიდენტის ამ გამოსვლას წინ უძღოდა სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფის აქციები, რომელზეც ჯგუფის წევრები უმაღლეს სასწავლებლებში სწავლის მაღალ გადასახადს აპროტესტებდნენ. მე რამდენი თვეებია უკვე ამ პრობლემას ვაყენებ და არანაირი მათი მხრიდან კონკრეტული რეალური ნამბიჯები იმ პრობლემ არსებული პრობლემების გადასადგმით არაპირებენ, არ ჩანს რომ ნამბიჯებს გამენ და არ ჩანს ისიც რომ რამე ნამბიჯების გადადგას ამიმართულებს აპირებენ. საინიციატივო ჯგუფის წევრები დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან მიხეილ სააკაშვილისთვის თავიანთი მოთხოვნების პირადად გასაცნობად მივიდნენ. თუმცა პრეზიდენტის მაგივრად სტუდენტებს პასუხი ადმინისტრაციის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა გასცა. სამწუხაროდ კონკრეტული პასუხი ვერ მივიღეთ და მხოლოდ სამავლოთ რაღაც როგორც შევიათ ხოლმე სახელმწიფო სტრუქტურებს რაღაც დაკვირდნენ რომ თურმე იქნება რა, მაგრამ კონკრეტულად როდის იქნება ეს სამწუხაროდ მათგან არანაირი პასუხი არ მივიღეთ. სტუდენტები მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე აქციების შეწყვეტას არაპირებენ. ორშაბათს მათი ნაწილი პრეზიდენტთან შეხვედრის მოთხოვნით განცხადების შეტანას ისევ გეგმავს.